Mogisalma bitres 30 ianuarie ukrept kurierse 10 saatze akhalambebs Marika Gotsiridze gagatsnobt. Pirveli sakadro tsvlileba Bidzina Ivanishvilis politikashi dabrunebis shemdeg, romelits ofitsialurad or dghshi partiis khrilobaze gaformdeba Irakli Qobakhidze sakartvelos premier-ministri khteba Irakli Gharibashvili ki kartuli otsnebis taumjdomare. Akhali premier-ministri sakutar gunds savaraudad mas shemdeg tsaradgens, rats 1 februars partiis khrilobaze mkhardacheras miigebs. Protseduris mikhedvit partia kartuli otsnebis sapatio taumjdomare Bidzina Ivanishvili premier-ministrobis kandidats dasamtkitseblad politsabjos tsarudgens. Rishemdeg Procese bisacanon de blor ganoșina slops. Parlament și gai marteba comitetis hdome bim tavrobis met taurobis candidati sacutar guntanerta cehoteba opoziția zdam martel zalis armat geleps. Am șem de exact cu ec enci scraze dat geba. Irak de govahidze cu acmis premier ministris post soret am colela sapehuris gavli șem de gdai gaveps. Mas parlamentii dan deputata struli șem adgelobis umravle sobis mharda cera dașcir deba. Momdevno sa sesio cuira. Romelis faktiurat sagazapkhulo sesiis gaxsniti kuira aris, ikneba srulat datvirtuli, am dghis tsesrigit uke parlamentis tamshdomaresdan ertad tanxvdeba komitetis sxdomebze premier-ministris da misi gundis as vtkvat ganxilvis vadebi da ratkma unda amaze komitetebi intensivurat vimushavebt da molodini gvaqs rom da gegma aris rom shemdeg sasesio kuirashi kuiris bolomde akhali premier-ministri tavisi gundit ikneba archevuli parlamentში. Mumartul Gunci dat Rabusak a drut slile pe psimati oponente biehma urabian opoziție și ambobenom copil premier-ministri Sirakli Gharibashvili sada, mumavali premieri Sirakli Qobakhadzistanam de bobe bizgatslit, coconeșii arsebuli, realul bar și itsuleba. Irakli Qobakhidzes, ქვეყნის მართვის არც გამოცდილება აქვს და ანტიდასავლურ პროპაგანდით ყველაზე აქტიურად გამორჩეული ლიდერი იყო. შესაბამისად, მნიშვნელოვან წელს, როდესაც ხარ რეკომენდაცია შესასრულებელი და აქ მთავრობის პასუხისგებლობაც არის ევროკავშირის გეგმით გაწერილი, მე არ ფიქრობ, რომ Irakli Qobakhidze საქართველოს ევროკავშირის გაწევრების გზად დადებითი როლის მატარებელი იყოს, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, აქ ვინ იქნება, აქ არის მთავარი Bidzina Ivanishvili და მისი მორიგი სვლა საჭირო Draco da faze, rațiunea da vas rot. Da, unde șeit falus verget cu timtoro, orive madgani, orive irakli, cartul lui Osnevis, sakmat, magal, tanam de obis, pirepsta, kaulinian, pirepsta, armadgine, didih, mizgan, malulaș. Da, am de ihnis, am malulaș, ce ne vezi, ce gvit cu iar, am de gans, hovuli, sulvili, am de amian de bis, rom, gans, hovuli, interese, vigaci, de cum ne zgan, tanam talibastan, da ca și revit. Am uitat, me didi malodine, vitah sau seara, var, tunca mai în scurat de vit, da, va pierde vi, rașe izleba, șeit falus. Să parlamentul umbravle sobist armomadgen la Irakli Gharibashvilis madloba suhtian premier-ministrobis periodchi khveqnistvis gazeuli samsakhuristvis da miesalmabian mis akhal tanamdebobaze danishnas rats shekhveba premierobis akhal kandidats momartvel gunchi darzmunebulebi arian rom Irakli Qobakhidze khveqnis pirvel pirobas tavs ghirseulad gaartmos da akhlat dakomplektebuli mtavrobastan ertad ganagrzobs sakhamtsipos uketes momavalze srulvas. Unda vtkva rom da shesadzlebulobit visargebloda madloba gadaukhado premier Gharibashvilis mis mier gaceuli uzarmazari shromistvis da shromis miqma didi tsarmatebebistvis romelits aqs chvens kveqanas misi premierobis periodchi didi entuziazmit da siharulit aqvobseps qvelas am partiis tsevrebs am partiis gulshematkiurebs am kveqnis gulshematkiurebs Irakli Qobakhidzis kandidaturis ganxilva da akhali entuziazmit akhali energiit ratkma unda chven shevudgebit იმ მუშაობის გაგრძელებას, ქვეყნის წარმატების კენსულას, რომელიც ამ დრომდე ცხორციელდებოდა ქვეყანაში. Irakli Gharibashvili საქმიანობა პრემიერ-მინისტრის პოსტზე იყო წარმატებული. ეს ეხება როგორც საგარეო, ისე საშინაო პოლიტიკის თემებს. პრაქტიკულად მიმართულება არ არის დარჩენილი, სადაც საკმაოდ სერიოზული შედეგი არ არის დადებული. სასაკურველია Irakli Qobakhidzეც უნდა ითქვას ის, რომ იგი არათუ შორს არ არის ამ მართვის გარკვეული მიმართულებების ასპექტებისაგან, არამედ ჩართული იყო და ყველა საკითხი პრაქტიკულად პრემიერ-მინისტრსა და პარტიის ლიდერს შორის არის განხილული.
Cartoful Rogorčuva de repnis sacvan zomonat elecognis economicis ministris muad gile Brusel și Magalidonis investor taporum sesia de sit cu digamovi de gura gurămișuma. Tavizgamus la și Europa se da centralul Azia și Orisa transportocav și rebizgani tare bizmișnul obesada a proces și sa cartoful Rolzei sau bra. Ministris muad gile forumis munat ileps izmișnul oani infrastructurul proiecte bizgasno romelit sa cartoful sunt romele tat sa cartoful sunt tauroba și oade repnis gani tare bizmimartul abita horțeleps. Xanzari Telavshi Vachinadzis kuchaze mtlianad daitsva orsartuliani sakhli shemtkhovisas sakhshi aravin iqo shesabamisad aravin dashavebula arsebuli informatsiit xanzris gamomtsovi mizezi sakhshi gaumartavi elektro gaqvanieloba gaxta shemtkhovis adgulze mobilizebuli iqo rogorc sakhazro samashvelo brigada aseve politsia da sastrafo dakhmarebis jgupi. Ახლა აღმოსავლეთში ომი გრძელდება ისრაელის თავდაცვის ძალების ინფორმაციით ქალაქ ხან იუნისში ჰამასის 2000-ზე მეტი მებრძოლია ლიკვიდირებული მათ შორის განეიტრალებულია დაჯგუფების ბევრი მეთაური ნაწილი გაიქცა ნაწილიც ისრაელის თავდაცვის ძალებს ჩაბარდა ღაზაში გაეროს დახმარების სააგენტოს თქმით კვლავ მძიმე ჰუმანიტარული ვითარებაა შეგახსენებთ სააგენტოს ქვეყნებმა დახმარება მას შემდეგ შეუწყვიტეს რაც ის ისრაელმა 7 ოქტომბრის თავდასხმაში ჩართულობისთვის დაადანაშაულა კატარის პრემიერ-მინისტრის განცხადებით ჰამას მძევლებს გათავის უფლების შეთანხმების პირობები გადაეცემა. ისი მედოვნებს, რომ მოლაპარაკებები ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას დაეხმარება. ისრაელი კი კვლავ ეწინააღმდეგება მუდმივი ცეცხლის შეწყვეტის ვერსიას და სურს საომარი მოქმედებების განახლების უფლება შეინარჩუნოს. თავის მხრივ ჰამასის შეთანხმებას არ მიიღებს მანამ სანამ ღაზის სექტორში ცეცხლის სრულად არ შეწყდება და ისრაელის ჯარი ანკლავს არ დატოვებს. Ომი გრძელდება უკრაინაში, საჰაერო განგაში, რამდენიმე ოლქში, მათ შორის კიევშიც დრონებით შესაძლო თავდასხმის გამო ჩაირთო. დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები. გენერალური შტაბის ინფორმაციით ფრონტზე თავდასხმის ძალებსა და რუს სამხედროებს შორის 70 საბრძოლო შეტაკება განხორციელდა. რაც შეეხება ომში მყოფი ქვეყნის დახმარებას, ნიდერლანდები უკრაინის თავდაცვის გასაძლიერებლად 122 მილიონ ევროს გამოყოფს. ევროკავშირის ელჩებმა კი მხარი დაუჭირეს რუსეთის ფედერაციის გაყინულ აქტივების უკრაინის აღდგენისთვის გამო. NATO-ს გენერალური მდივნის თქმით უკრაინის მხარდაჭერა და იარაღის მიწოდება არის გზა მშვიდობისკენ. იენს სტოლტენბერგი დარწმუნებულია, რომ ნატოს ყველა მოკავშირე უკრაინის მხარდაჭერას განაგრძობს, რადგან ეს არის ინვესტიცია უსაფრთხოებისთვის. Შვიდი ბავშვი დაიღუპა აფეთქების შედეგად ნიგერიის ისლამურ სკოლაში შემთხვევა ბორნოს შტატში მოხდა. თვითნაკეთი ასაფეთქებელი მოწყობილობა ბავშვებს ჯართი ეგონათ და სკოლის მშენებარე შენობაში შეინახეს. უბედური შემთხვევა კი მაშინ მოხდა, როდესაც ბავშვები ჯართის გაყიდვას ასევე არასრულწლოვანზე ცდილობდნენ. Საფრანგეთში ფერმერებზე გადასახადის გაზრდის შემდეგ დაწყებული პროტესტი ფართოვდება მათ პრემიერ-მინისტრთან მოლაპარაკებების დაწყებამდე პარიზისკენ მიმავალი ავტომაგისტრალები გადაკეტეს. პროტესტ სოლიდარობის მიზნით შეუერთნენ ტაქსის მძღოლებით, რომლებიც დედაქალაქის ბლოკირებას გეგმავენ. საფრანგეთის მთავრობა ფერმერებზე ფინანსური და ადმინისტრაციული ზეწოლის შემცირებას დათანხმდა, თუმცა უარს ამბობს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების დიზელზე გადასახადის შემცირებაზე. USAID-ის პროგრამის ფარგლებში განათლება მომავლისთვის ახალი პროექტი ხორციელდება, რომლის ფარგლებშიც 4 ქართულ უნივერსიტეტსა და არიზონას სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობის მიზანია საგანმანათლებლო მეცნიერებების პროგრამების ხელშეწყობა. პროექტში მონაწილეობს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის უნივერსიტეტი.
ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იწყება საქართველოში. Ქართულ 4 უნივერსიტეტსა და არიზონას სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის ეს არის ამერიკის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს განათლების სფეროში გარკვეული სიახლეების შემოტანას. Პროექტის მიზანია განათლება მომავლისათვის, რათა მოხდეს ოდამ პროექტის ფარგლებში მასშტაბებების გადამზადების მთელი ციკლის შემუშავება, პოლიტიკის შემუშავება და ბუნებრივია ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქართული განათლების სისტემისთვის. თანამშრომლობის ფარგლებშიც იქნება პროგრამები, რომლებიც დაეხმარება მასწავლებლებსა და სტუდენტებს. ეს თანამშრომლობა გააძლიერებს მომავალ თაობებს და აღჭურავს სასწავლო ინსტრუმენტებით. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ 10 მილიონი დოლარის დახმარება გაუწია საქართველოს განათლების კუთხით, იმიტომ რომ განათლება მნიშვნელოვანია როგორც განვითარებისათვის, ასევე ქვეყნის ევროატლანტიკური ტრაექტორიისათვის. Ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. Მე ამ გემშვიდობებით ეთერსკი განაგრძობს ბიზნესი რუსთავი ორსა.